მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს მისტიური ტარო. სალვადორ დალის ტარო. სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. ვინ ხართ, რას წარმოადგენთ? არ გაინტერესებთ? ნახოთ, როგორ გხედავთ ტარო თქვენ. Თქვენს პიროვნებას როგორ ხედავს? თქვენი კარმა, თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი ოჯახი, თქვენი პირადი ურთიერთობა. ნახოთ, ვკითხოთ სალვადორ დალის ტაროს, როგორ ხედავს თქვენს მდგომარეობას, თქვენს სულიერ მდგომარეობას, თქვენს მენტალურ მდგომარეობას, თქვენს კარმას, თქვენს ჯანმრთელობას, თქვენს პრობლემებს. ნახოთ. იმდინარეობს საჯარო გაშლა, თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. Схемис მიხედვით. Схемис მიხედვით, ვისაც გაინტერესებთ აი ეს თემა, რაც ჩამოვთვალე, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. Აგრეთვე ბოლოს იქნება შეკითხვა ტაროს რჩევა. Რას გირჩევთ ტარო? დავიწყოთ. Პირველი. თქვენ როგორ ხედავთ თქვენ? Მეორე, კარმა, ჯანმრთელობა, ნახოთ. მესამე, ოჯახი. მეოთხე, თქვენი პირადი ურთიერთობა. მეხუთე, ფინანსური საკითხი, კარიერა. მეექვსე, სამყაროს თანადგომა. Meșvite, taros rčeva. Aiese, ese gamoi ureba e schema. Davidot, pirveli. Pirveli. Tkven, rogorčanhart. Rogorčanhart, tkven. Როგორც ესარის ქალბატონებისთვის. Anda, tu daușat mama kaci mi ureps ehla. Ამის მიხედვით ვიტყოდი, რომ თქვენს გულში არის აი ეს ქალბატონი. მამაკაცებისთვის ინფორმაცია. თქვენს გულში არის ეს ქალბატონი. მიმზიდველი. მიმზიდველი, ნამდვილი კვერთხების დედოფალია, სექსუალური, ტემპერამენტიანი. გულიდან ადვილად ვერ ამოიგებთ პიროვნებას. გიზიდავთ სასწაულად. Თუ ქალისთვის მოვახნეთ დეკლარირებას, მაშინ ვიტყოდი, რომ ქალბატონო, ეს თქვენ ხართ. Ძალიან მიმზიდველი, ძალიან შარმიანი. Ნამდვილი კვერთხების დედოფალი, ჭკვიანი, დიპლომატი, ცოდნე საკუთარი საქმის, მისტიური, მისტიური აგრეთვე. ბარაკა, წარმატებული, წარმატებულ ნაბიჯებს რომ დგავთ, აი ისეთი. ყველაფერი გამოგდით ხელიდან, თუ როგორ რა საქმესაც წამოიწყებთ, კრეატიული, დიპლომატი, ნამდვილი დიპლომატი. Modit aba vnachot ehla meore, karma, meore, ez ari karma. Karma, nachet, arz isetim suboki araris tkveni karma. Magram, samqaro gekhmarebat tkven rom daaghtziot tavi da, ase vtkvat, gakhvidet samshvidobos. Da amashi ki gekhmarebat vigats. Ან ამ ვიღაცის მიერ შექმნილი სიტუაციით თქვენ ახდენთ გადასვლას სამშვიდობო მხარეს. Აქ ჩანს აგრეთვე ღვთის შეწევნა და დიდი სურვილი, რომ დააღწიოთ თავი ამ რაღაცა სიტუაციას. ესე იგი, ვსაუბრობდით კარმაზე. Რაც შეეხება ჯანმრთელობას. ჯანმრთელობა აქ მაინც-მაინც სახარბელო არ ჩანს. ეს უფრო ემოციებით გამოწვეული სულიერი ტკივილია. ემოციებით გამოწვეული, ნახეთ, რაღაცა პრობლემა არის. პრობლემიდან თავის დაღწევა. Აგრეთვე ვიღაცა გიდგათ გვერდით, ან რაღაცა სიტუაცია, რომელიც თქვენ გეხმარებათ, გეხმარება და გეხმარებათ. რაღაცნაირად თქვენ აი სიტუაცია უნდა გამოიყენოთ, რომ გახვიდეთ სამშვიდობოს. Apa vnachot ehla shevekitkhot tkveni jamtelobats.
თქვენი ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ცოტა არ იყოს ერთი პერიოდი, თითქოს დაკტოვათ, ხო, ჯანმრთელობამ რაღაც ისე ჩანს. Თითქოს გეგონათ რომ რაღაცა დასრულდა ყველაფერი, რაი რაღაცნაირად ჩაგწყდათ, თითქოს, აი, თითქოს დასრულდა, დამთავრდა, რაღაც ისეთი შეგრძნება ჰქონდათ, რომ ერთი ცხოვრება დასრულდა. Და რომ აღარ გაინტერესებდათ საერთო ცხოვრების გაგრძელება. Მაგრამ ეს იყო. Ეს მოხდა უკვე. Ეს პერიოდი თქვენ უკვე გაიარეთ. Ეს პერიოდი თქვენ უკვე გაიარეთ. Წასულია წარსულში. Ეს რომელი არგანი იყო? მესამე. Კარმა და ჯანმრთელობა მეორე, აი აქ იყო. Მესამე. მესამე ეს არის ოჯახი. Ოჯახი. Ოჯახი როგორც ასეთი გადასარევად ჩანს. Ოჯახი. Ნახეთ ახლა, ახლა როგორ გავშიფროთ ეს? ვისაც ოჯახი არ გაქვთ. ვისაც ოჯახი არ გაქვთ, აქ ჩანს შვიდობა, თქვენი დაოჯახება და აგრეთვე ნახეთ, აი ნაყოფიერება. გესმით? ეს მათთვის, ვისაც ოჯახი, თქვენი ოჯახი არ გაქვთ. Ხოლო ვისაც ყავს უკვე ოჯახი, მაშინ ამ ოჯახში მშვიდობა, ფინანსური წარმატება, ბედნიერება და ასე შემდეგ. აი ესე ჩანს თქვენი ოჯახი, რაც შეეხება თქვენს ოჯახს და აი თქვენ პირადად კი თქვენთან არის რაღაცა პრობლემები. Რაღაცა პრობლემა. ეს მე ვფიქრობ, რომ ჯანმრთელობის და პირადი საკითხების პრობლემა უნდა იყოს, თუმცა მივალთ მანამდეც. მეოთხე, პირადი ურთიერთობა. აი მივედით პირადი ურთიერთობამდე. Irati urtiertoba da amovida kidevats dardi. Ai? Mivagenit tkveni dardis mizes. Adamiani an kalbatoni an mamakatsi romelits tsilops ragatsnia daagtsios tavi am fikrebs. Ai am dzime mdgomareobas rom partniortan ragatsa problemebi gakvt. Gaugebroba gakvt. Sheleba ak iqos skamati, sheleba iqos droebit gasuli tkvengan. An ar vici, nahot, amazedat shevegitkhot, droebit ari tu samudamot. Shemdeg meotkhe ki ara da es piradi urtiertoba iqo. Mekhute, mekhute, ai es. Mekhute. Tkveni nervioloba chans. Zalyan didi nervioloba chans. Ai pirdapir ise gakt aforiakebuli guli da fikrebi. Fikreba, aba rastan dakavshirebit aris es. Rastan dakavshirebit, urtiertobasan dakavshirebit, sigvarultan dakavshirebit. Ese igi, ak amovida situatsia, rats tkven ekhla gafikrebt, rats tkven ganerviulebt, es ari tkveni piradi urtiertoba. Sva qvelaperi aris tsqnarat, sva sferoebshi. Kholot piradi urtiertoba ganerviulebt tkven. Ai, es ari karmuli urtiertoba, es aris nervebis amshleli urtiertoba, peplebi aris pteb daketsili, imitom rom ak chans rom am urtiertobas დიდი ხნის გაგრძელება აღარ აქვს, ასე ვთქვათ, ამოიწურა ამ ურთიერთობის ენერგია. აი ესე ჩანს შემოკარგო და აბა მერე შევეკითხოთ ერთი მეექვსე სამყაროს თანადგომა. მოდი სანამ სამყაროს თანადგომაზე გადავალთ, მე მინდა აქ ურთიერთობასთან შევეკითხო ერთი. რამდენად თქვენი იყო ეს ბედი? Იმიტომ რომ ხო არის ხოლმე შემთხვევაში, მაგალითად, ვისაც ვირჩევთ, ხო? Ის არის მაგალითად აი ჩვენი სურვილი, რომ აი რაღაცნაირად გვიზიდავს, ხორციელად, ფიზიკურად გვიზიდავს, მაგრამ სამყაროს არ მოსწონს. ეს არ არის ჩვენი ბედი, ხო? ეს ჩვენს ორგანიზმს უნდა, თუმცა სამყაროს არ მოსწონს. აბა ვნახოთ ერთი, რამდენად მისაღები იყო ეს ურთიერთობა სამყაროსთვის. რამდენად ეს არის? აი ახლა ნახეთ, ეს არის მე-17 არკანი. მე-17 არკანი. ეს არის ემოციური არკანი, ყოველგვარ სიბრძნეს მოკლებული და ცოტა არ იყოს კარმულად გასასუფთავებელი და ემოციურად გასასუფთავებელი. ეს არის ვარსკვლავი. ვარსკვლავი იმისათვის, რომ რაღაცას მიაღწიოთ, ჯერ ერთი აქტივობაა საჭირო. გადაფასებები უნდა მოხდეს. რაღაცა ხმა უნდა მოიღოთ, რაღაცა უნდა იმოქმედოთ იმისათვის, რომ მიაღწიოთ თქვენს მიზანს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. მაგრამ რა უნდა გააკეთოთ, როცა სისუფთავე არ არის ამ ურთიერთობაში? გესმით, ენერგეტიკულ სისუფთავეზე ვსაუბრობ მე.
energo informațiul și subtavezev sau prop. Energeticul, bioveli, da, se șemdec. Anu romeli gațas, ax, bioveli, aisec armulat, danzi me buli. Dar n-a hot ragamova, i se va creșe vechit hot, mihuteze. Ragamova, che de novo, n-a hot este ragamova. Raunda gamovi de seba. Tkantiton gașrit, gași pret, aba midit. Gași pret, kantiton, ce hedet. Ეს არის განგმირული გული, ხო? ტკივილიანი გული, ნუ რაღაცა პრობლემებიანი გული, რაღაცა ვერ გამოსწორდა, არის სულის ტკივილი, არის გულის ტკივილი, არის კიდე ბრძოლები და ასე შემდეგ. სადომაზოხისტური ურთიერთობა, ტოქსიური ურთიერთობა შეიძლება ითქვას. აქ სიყვარული არ არის აქ, აქ არ არის სიყვარული. Ან და შეიძლება ცალმხრივი სიყვარულიც იყოს, ცალმხრივი და მეორე მხარე ტანჯავდეს პირველს. Ai ragaț a eseti, eset șeileba. Oșul hoși, ăla și întrovași, accens, ai eseti ragața, rați zalia nușlis amortier tobas hels, a eset tau dotac, mehute. Șemdec, ara esari hoac, esiho, armada, iradul tier tobas danigo, es, ai meotri, ai acheho. Șemdec, iradi mehute, finanțuri sagitri, cariera. Finanțuri საკითხი და კარიერა, ვნახოთ, ნახოთ ერთი. Finanțuri საკითხი. Finanțuri საკითხი მშვენივრად კარგად გამოჩნდა, ნახეთ. Ესე იგი, თუ დაუშვათ პირად საკითხებში ჩანხართ, აი ესე, ესეთი ამბავი, ფინანსურად უფრო კარგად ხართ. Ფინანსურად თითქოს გულს გიკეთებთ სამყარო რომ. Შენ, ჰეი, ადამიანო, როცა ტირი ხარ პირად ურთიერთობაზე, ნახე, რა კარგი მდგომარეობა გაქვს კარიერულად. Ai amas moacție, uratreba, amas, geugneba, samparo. Meuse, samparo stanat goma, vnahot ehlačven, samparo stanat goma, irda perimișul obit, amovida upali. Ai nahet, șehedet, samparo stanat goma, ktis parveluba, ktis ședzevna. Ruca asetic ardi amodis adamientan, imas rakus, adardebeli, arra peri, vela peri, aristavis adgilze. Tu daușat partneri gavide, tu kenit schorobide, nese genis partneri arvargat, kentuis, ararist kentuis, kt anjat, krlit, nervebskishlit, ararist kvenis, arik armuli urtiertoba, ragaze gansat stelis tu smovida, ragaze gamot stachagitara, tu kent sam arom, gesmi, trahteba, ragaut sanerulo, arra peri. Შემდეგ მეშვიდე. Მეშვიდე ვნახოთ აბა. Მეშვიდე ეს არის ტაროს რჩევა, ხო? Ტაროს რჩევა, აი ტარო გირჩევთ და გეუბნებათ სალვადორ დალის ტარო იშლება თქვენთვის, ბზენი ტარო. Სალვადორ დალის ტარო იშლება თქვენთვის და გეუბნებათ რომ არაფერზე არ ინერვილო თქვენი სურვილები ასრულდება ოღონდაც არა ეს ურთიერთობა. Ეს ურთიერთობა უნდა დასრულდეს. Გესმით, სამყარო არ გიწყობთ ხელს იმ ურთიერთობაში. Თქვენი სურვილების ასრულება ჩანს, აქ ჩანს უძრავი ქონება, კარიერა, ფინანსები, ნუ, კაი-კაი რაღაცები ჩანს და მოდით ახლა ცალკე შევეკითხოთ ჩვენ. Პირადი ურთიერთობა. Ამის მერე როგორ გაგრძელდება სხვა ადამიანთან და არა იმასთან? Dara imastan, romelmat daghalat, romelmat nervebi daghagliciat, apoi ce vei kithot ertivna hot. Iradi urtier tobadat kven, moma valshi. Esa damiani, azi advilat argava, esa damiani, ari mazohisti. Da energovampiri, azi advilat energovampiri bi argati enchenit, schaurepidan hogesmit. Man arunda moikulos, is energia rasa chengani reps. Magram nahit rahteba khat kven unda chauxnat ai es tsaro rom man vegar tsaiqos es energiebi tkvengan unda mouqvetot unda dablokot unda mouqvetot gzebi rom ar movides ar dagirekot ai mere ikneba chaxsnil da mere gava tumtsa chans rom es adamiani gagizianebulia gagizianebulia da ibzvis kutnili energiebis dasabruneblat ai es kho energovampiria tipiuri Kai toali sinet shemo kargo. Randenjer ganerviulat, randenjer tsremlebi gaghrevinat da titon viton tsaraperi gabsturialdeboda da tsavidoda. Mitovebuli qavdit, tveobit, kviraobit, kho? Kho ase iqo. Tken ki ezebdit, tken ki nerviulobdit. Ai ase.
ეხლა კი თქვენი დრო დადგა. თქვენი დრო, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. Внахот ткვენი дро, როგორც ასეთი, როგორ ხედავს თქვენს დროს. Ну დაიბნევით. Ехла თქვენი ცით რა არის, თქვენ ასე ადვილად არ ხდება ехла, აი ესე ტრანსფორმაცია, ასე ვთქვათ, რომ ძველი დამთავრდა, ახალზე გადავიდე მოგერეთ ესევე. Ეს ხო არ არის ფურცი ციგნის ფურცელი, რომ გადაშალო და ახალი გვერდი დაიწყოს, ესე არ არის. Რაღაცები უნდა ლაითად უნდა გადავიდეს, გესმით? Აი ბა ნახოთ. Ნერვიულობის გარეშე ეს დასრულება არ ხდება. Აქ ჩანს, რომ ამ ურთიერთობის დასრულება ნერვიულობის გარეშე არ ხდება. Თქვენ ეტყობა ნერვიულობთ. Აი ნახეთ თქვენი ნერვიულობა. ქალბატონებისთვის ამოვიდა აქ ნერვიულობა. Emoțiuri calbatoni amovida, pirdapir samqarot tanahart sheertebuli ai ese. Qavarjeni tkuens kho icit rom upro avantqopis iaragia, kho? Avantqopis iaragi, romelsats uchir siaruli, is una daeqtnos da ise una gaiaros qavarjnit. Ak tkuen gjirdebat daqtnobas samqaroze, ro samqarot dagekhmarot tkuen moralurat. Moralurat sulierat da miigebt kidevats am sagdens. Ai თქვენი ფიქრები, თქვენი დარდი ამ პიროვნებაზე. Მოკლედ, შეიძლება ის ადამიანი უფრო ადვილად გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, ვიდრე თქვენ ამთავრებთ ამ ურთიერთობას. Ხვდებით რა ხდება? Ასე რომ თქვენშია ეს პრობლემა, ჩემოკარგო. Თქვენ გიჭირთ გასვლა ამ ურთიერთობიდან და არა იმას. Აბა ვნახოთ ერთი ვნახოთ, მე არ მიყვარს ასე დამთავრება საუბრის. ჩვენ ვსაუბრობთ რაზე, ვინ ხართ თქვენ თვითონ. Როგორ ხედავთ თქვენ დარო, კარმა, ჯანმრთელობა, ოჯახი, პირადი ურთიერთობა და ასე შემდეგ. Შევხედოთ ერთი. Შევხედოთ თქვენი განთავისუფლება. თქვენი განთავისუფლება ამ ნერვიულობისაგან. ვნახოთ. Ну, да, там всё прибыло ам нервиулобиса, განახოთ. Тех. Дамтавდება ეს ამბავი და თქვენი გამარჯვებით თანაც, ნახეთ. Მოიჩქარის თავისუფლება, მოიჩქარის გამარჯვება. Მოიჩქარის რა იცი სილაღე, თქვენი სილაღე რომ არ გჯერათ. არ გჯერათ რომ განთავისუფდით, რომ ამოიგდეთ თავიდან, გულიდან ეს ადამიანი და ეს არის ახალი გზების გახსნა. ეს არის ახალი ბედნიერების გახსნა. ახალი ბედნიერი გზების გახსნა. ნახეთ და ჩანს ახალი პარტნიორიც. ახალი პარტნიორი რა საინტერესოა? Ეხლა შეიძლება ვიღაცამ თქვას რომ Rasul სიყვარულზე საუბრობთ, Rasul ურთიერთობაზე შლით დაროს. Იცით რა არის? Აბა გადახედეთ კომენტარებში, შემოკარგობ. Გადახედეთ. Სულ ურთიერთობაზე აინტერესებთ ადამიანებს. Სიყვარული, პირადი ურთიერთობა, ოჯახი, ურთიერთობის აღდგენა. Აი ეს არის, ეს არის მამოძრავებელი ენერგია ადამიანების, სიყვარული. Აბა ზურგშექცევით დგახართ თქვენ თქვენი პარტნიორის მიმართ. აი ესე. რვიანის მონეტები ამოვიდა თქვენი აქტივობა, რომ უნდა დაიწყოთ ყველაფერი ახლიდან. მატერიალური კეთილდღეობა ხო ჩანს და ჩანს და აი ნახეთ გამოჩნდა კიდევაც თქვენი პიროვნება. Მე მგონი თქვენ უკვე იცით ეს რასაც ნიშნავს. ეს არის ნოლი არკანი, ეს არის სამყაროს საყვარელი შვილი. Სამყარო ეხმარება ამ ადამიანს განსაკუთრებით როგორ მომენტებში, როცა ძალიან უჭირს. Აი მაშინ ეხმარება სამყარო და ეს ძალიან კარგია. Ეს ძალიან კარგია თქვენ სამყაროს გადაყავხართ. გადაყარხართ, აი ესე, ფრთხილად გამოყავხართ აი ამ განსაცდელიდან და გაგიყვანთ სამშვიდობოს. აი ესე. აგაცილებთ დარდს, აგაცილებთ განსაცდელს, აგაცილებთ ბოროტ ადამიანებს და აი ასეთნაირად გიცავთ. აი ეს არის. ეს ხართ თქვენ. ესე იგი, აქედან ჩვენ შეგვიძლია მოვიღოთ რას გირჩევთ ტარო, ეს იყო შეკითხვაზე პასუხი. Რას გირჩევთ დარო? Დარო გირჩევთ, რომ დროულად გახვიდეთ ამ ურთიერთობაზე, დროულად დაამთავროთ ეს ურთიერთობა, ვინაიდან თქვენ გელოდებათ. Აი ესეთი დიდი სიხარული, დიდი წარმატება,
Mengoni credeau că la gata mamon scavs, aici trebuie să ucină uria Salvador Dalí aro. Echla vikurebi monitora cu ea imas. Mobilul urs ecranze, da sus hanera Davina Heis figura. Davina Heis rugoț mamonti. Mamonti, kebit, mamonti hoțlieria, a mamonti am hedrebuli, ai esm hedari. Armat eba. Ai vela person zalina advilat gada la hafticit, ai iseti omavali modis. Dar rače heba amas gidev, esar samparu dan dahmareba, rugoț githarit, da. Să mă rog, ești mai bine, pentru că ești mai informația am avut de când tuis, ce mă argebo, ce mă zilpasebo, ce mi-ar fi scamunț erebo, ce mi-ar fi umrebo, da, ma urebo, da, smenelebo, când tuis gaișala Salvador Dalí aro, ai eseti, zalien zilpase, zalien cuiani daro, da, vi s-au bretase temaze. Როგორ ხედავთ თქვენ, დარო, როგორ დაგინახათ, კარმა, ჯანმრთელობა, ოჯახი, პირადი ურთიერთობა და ასე შემდეგ. ვისაუბრეთ კარგად. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577383. ვიმეორებ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, შეგიძლიათ დამირეკოთ. Da, იქვე გავშალოთ ტარო. Როგორც აი ახლა მიყურებთ, აი ესე მოხდება ტაროს გაშლა. Მოვისმენთ თქვენ შეკითხვებს, თქვენ თემატიკას, შეეკითხებით ტაროს, მე მხოლოდ ამოვიღებ. Ამოვიღებ ერთ არკანს თუნდაც აი ეს. Აი ესე გაჩვენებთ და ერთად გავშიფრავთ თქვენს თვალწინ. Araperi sirtule ar არის აქ და არაფერს არ დაგიმალავთ, ვინაიდან თქვენ თვითონაც დაინახავთ და აღიქვამთ თითოეულ არგანზე რა არის გამოსახული. Ასე რომ არაფერს არ დაგიმალავთ და ვერაფერს ვერ დაგიმალავთ. Ასე ჩემოკარგებო. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Mama vă mulțumesc.